2013 წელს საქართველოს საპრეზიდენტო და საპარლამენტო მართველობაზე გადავიდა. ეს სისტემა ევროპის ქვეყნების უდიდეს უმრავლესობაში მოქმედებს. საპარლამენტო რესპუბლიკაში ქვეყნის პოლიტიკური ლიდერი პრემიერ-მინისტრია, ხოლო პრეზიდენტი არ ფლობს პოლიტიკურ ძალაუფლებას. ის არის ნეიტრალური არბიტრი, არაპოლიტიკური, არამედ ზეპარტიული საერთო ეროვნული ლიდერი. დახვეწილ საპარლამენტო სისტემაში პრეზიდენტი არაირჩევა პირდაპირი წესით, რადგან იქ პრეზიდენტი არ მართავს ქვეყანას. სწორედ ამიტომ პრეზიდენტს ირჩევს პარლამენტი ან სპეციალური კოლეგია. ამჟამად ხორციელდება საკონსტიტუციო რეფორმა, რომლის მიზანი საქართველოში ძლიერი ევროპული ტიპის საპარლამენტო მართველობის ჩამოყალიბებაა. გაიგე მეტი საქართველოს დემოკრატიულ განვითარებაზე.